მომეცნა წარმოგიდგინე ჩვენი სტუმრები გელა და გიორგი გოჩიტაშვილები მეუღლეებთან ანუკა აი ამერო ანუკა კალანდარიშვილთან და ელენა ციკლაურთან ერთად სალამი თული მისია შესრულებულია ამარჩევა ჩვენ უკვე დავიწყეთ რაღაცებს საუბრობთ და იმ დროს სიუჟეტი რო გადიოდა აი როგორია ცხოვრება აი ესე სიტუაციაში პირველში ეთხოთ. არ მოდი ბიჭები დავიწყოთ, იმიტომ რომ ვიზუალურად ჩვენ გაწევთ პირველ ნაწილში უკვე ავითვისეთ და ვისავლეთ, რომ როდესაც იდენტური ტყუპები არიან, ისინი ერთი კვერცხუჯრედის არიან. ანუ თქვენ ხართ ერთი კვერცხუჯრედის ტყუპები, ანუ გაქვთ ერთნაირი ხასიათი, როგორც ამბობენ, ერთნაირი მიდრეკილებები, გემოვნებაც მეტნაკლებად ერთნაირი, ახირებები და ხასიათი. ასე. მე მგონი არ დაეთახვა გიორგი. არა, ხასიათის დროს რაღაც ესე გააკეთე. კაი კითხვა. რაღაც მომენტში არის განსხვავება ხა, რა თქმა უნდა, ზუსტად ერთნაირი ვერ იქნება ხა, ორი. არა, რაღაც აი ფუნდამენტი გაქვთ ერთი. კი, რა თქმა უნდა, ნუ ერთნაირი რაღაცები მოგწონს, ერთნაირი ინტერესები გვაქვს ძირითადად, მაგრამ. ნუ ერ არის, თქოს საფეხბურთო კლუბი, მუსიკა, აი მაგალითად, აი ერთნაირი რა არის? მიყვარს კინოს ყურებ, ზოგი კინო მიყვარს ძალიან. თუ ვიციო, ჩემი ზო მეტყვის, აუ ძალიან მაგარი კინოა, უიჭველ უნდა უყურო. და მოგეწონება? იყო ერთი ორჯერ შემთხვევა რომ მითხო ძალიან მაგარი და რაღაცა. არ გამორა, ხდება კაცო ხანდახან. მარა ძირითადად 95% ვიციო უიჭველ. სპორტული ინტერესი? სპორტული ინტერესი, აი როგორ არის, იცი აი მაგალითად მე მიტაცებდა ავტოსპორტი ძალიან, გიორგისაც იტაცებდა, მაგრამ აი მოტოსპორტი ვერ შევადა. მაგრამ რაღაც მომენტში ერთხელ ექსტრემალური ვითარება და ადრენალინი გიყვა. ყველა კი. ყველა ვარიანტი. და ლამაზი გოგონებიც მოგწონთ, გემოვნებაც გაქვთ უზადო, ჩემი აზრით. არ უჩივით. არა. აი ესე გოგონების ასაკი ძალიან საინტერესო იქნება. ეს არევა და არევა. რაღაც როცა ერთთან ერთად წავალობდით, ხო მოყევით ეგ თქვენ აი რაზეც ვაპირებთ. აი ანუ იყებოდა რომ ჩვენ ანუ ჩავაბარეთ ერთ უნივერსიტეტში მოხვდით, ერთ ფაკულტეტზე. ყოველთვის მიშლებოდნენ, აი ყოველთვის. თან ერთნაირად არ დადიოდნენ, ანუ ან ერთი იყო ან მეორე. ა ორი ერთად არ დადიოდნენ. არა. ანუ ძალიან იშვიათად. ეს რაღაცა სტრატეგია იყო თუ? და ნუ ყოველთვის თან ისიც თავიდან რა იწება ეს რაღაც მოწონების ეტაპები და შე თავი ჩემი მანქანაზე ლუჟდა იმახსოვრე ვიდრეს ეს. და კამერჩი. თან მაშინ კიდე უფრო მეტად გავდნენ, კიდე უფრო მეტად ვიზუალურად, ანუ თან ერთნაირად ეცვათ, ეს იყო ყველაზე საინტერესო რა, დაახლოებით. ხანუ ახლა მაშინ 10 წლის წინანდელ ამბავს ხობიდან. ახლა ერთნაირად გაცვეთ, შესაძლებელი არ არის იდენტური თქვენი მაისური შარვალი და ფეხსაცმელი, მაგრამ ერთნაირები ხარ. სტილის ვარიანტი. მე საინტერესოა და გაიცანი მოგეწონა და ამ დროს შეიძლება მოხდეს, რომ ერთ ელაპარაკებ და მეორე დაგხვდეს. ეს მოხდა. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აი ერთი შემთხვევა მქონდა, გელა გიორგი მგონია და არის გელა, ნუ მე ძალიან განცხრომაში ვარ ვეპრანჭები აქეთ იქით და არც მეუბნება რომ არ არის. აზერ ეგეთო მაგისად გამოშობს მან. მე ვეპრანჭები ვიხარჯე ბოლომდე. რაუნდოთა. რო ვერ მიხვდა რაუნდოდა. არ მითხრა. ეს პირველი დღეები იყო ეს. და მე სახში ძალიან ბევრჯერ მე პირადად თქვენი აი ერთად რო ზიან ხოლმე, სულ კითხულობ რომ ჩემი რომელია? აი ერთად რო ეხლა არ ადრე იყო. ახლა უკეთოდ. ელენა ეცით რა არის, ანუ მე ხშირად არ მეშლებიან ხოლმე. ერთეული შეიძლება, რომ რაღაცა ეჭვი რო გაგიჩნდება, რომ ის არის თუ არა. ანუ აი ესეთ დონეზე კი, მაგრამ ისე შეშლით არა. რა ხელა სწრება არის ზოგადად ცხოვრებაში რაღაცების გამოყენების ამ თემების რა. კონდიათ ეგ სურვილი. ეკრება შესრულებული რა. ეს წამართოს პრავა და გელა ვარ თქო. ანუ გელა არ არის გიორგი ხოს. რა იცი? რა იცი? თქვენ რა იცი? ეს ხათი შეიძლება გამოცდაზე თქვა. გასულხა? გამოცდა გამოცდები და შემ ანუ გიორგი ვერახერხებდა და გელა მოვიდა. არა, ეგ ვერახერხებდა თუ ნაკლებად იწოდი და ამ უკეთესობა თუ იცი რომ მე უკვე გადასული ვიყავი რა უნივერსიტეტიდან და ხო მე ძალიან მალე გადავედი რა. ხო და ისე გამოვიდა რომ გიორგის უკვე ურთიერთობა ქონდა ხალხთან, იცნობდა ყველა და თხოვა რომ სამსახურში იყო რა და უეჭველიო უნდა მიხვიდეო რა და ვაფშე არ ვიცი რა საგანზე მივდივარ რაღაცეები ჩამიდეს ხურში რაღაცა და მივედი რა და ხო თან არ უნდა შევიმჩნიო ეს ხალხი რომ ხვდება ვიღაც გოგოები უიგია როგორ ხარ და მოდიან და ამ მაგრეთ მე ნავახეთ ვაფშე არ ვიცი ვის ველაპარაკებ ხო და ნუ ერთად ერთმა ადამიანმა შემოსია ესე არა ხარ ნუ ვიცნობდით არა იქ ჯგუფელი იყო რა შემოვიდა და
ჩვენ ის იყო რა ქვი სასწაულო ნაწილი იყო არ მახსოვს რა ვიღაც შემოვიდა და ესე მიყურებს რაღაცნაირებს რა და სწორედ ვაკეთებ რომ მეთქი რამე არ შემომჩნიოს მაგრამ დავწერე ხო ეს ასაცილ კიდე ხდება ჩემი ახლობელი რა ადრე რა მოგობრო ერთ შენა ესო ბიჭო იმღესო ხო ხო გნახიო რა ეს ისტორიას მიყვება და როდის მეკი და თურმე ამას მანქან დაუჯდა აკუმულატორი და მიწოლა უნდა და დაადგა რა არიცნობდა ამას და არც ისედა თუ დაადგა გიუჟავო ხა აუ შეერავო ხა მოდი მოდი რა ერთი მივაწყვეთო მაგას გამოიყე ანუ ტყუპები ხშირ შემთხვევაში ჩვენი დიდი ძალა არის უხილავი მაგრამ ერთია რომ ბოდიში გაგაცო ერთია რომ ხარ შვილი და ტყუპი მეორეა შენ ხო გელა ყავს ტყუპები და გახდი მშობელი ხა რა განსხვავება რა როლი აი როგორ გითხრა რა 28 წელია ტყუპის ძალი ვარ და მთელი ცხოვრება ი ტყუპის კუთხით ეს მხრიდან უყურებ ჩემს ხოლმე. ხა შვილი ტყუპის ძალი დიახ. ხო და 3 წელია კიდე ტყუპების мама ვარ რა და ის 25 წელს უსხანაერთ მეკონა რა ტყუპები შეგვეძინენ მაგის მერე ძალიან ძალიან ცოლად ამოკიდებულა. აი რა შეიძლება რა. და რა განსხვავება საინტერესო. ძალიან რთულია რა ანუ მე ცოტა მარტივად უყურებდი ყველაფერს ტყუპების გაზრდა აღზრდა მოვლა ძალიან რთულია მივხედავთ იმისა რომ აი ზუსტად უნდა ვიცოდე ჩემ შულებს ჩემნაირები არიან ტყუპები არიან აი რაღაც მომენტში მაინც მიჭირს რა როგორ გითხრა ეხა დავაფასე ჩემი მშობლების სწორი მიდგომა ხო? მიდგომაც და ხელახალება და ის ჩადეს, იმიტომ რომ ძალიან რთულია. და ალბათ მაგას გამოიყენებთ, ხო? იმ მათ გამოსვლებას ეხლა ამათა, ყველა ვარიაცი მაგარი პლუსია ეხლა 0-დან არ ახარ, ხო ხდები, ანუ ვიცი როგორ გამოიყენებს. კი, ვიცი, მაგრამ აი მაინც მიჭირს, აი როგორ რაღაცა იცი, მთელი ცხოვრება ვერ წარმოვიდგენდი, სულ მიტყდებოდა, რომ მეთქი როგორ ვეშლები ხალხს, მე ვარ ჩემი ძმა, ჩემი ძმა, ინდივიდუალური პიროვნებები ვართ რაღაცა და ბრაზდები ხანდახან. ან ბავშვობაში რაღაც პონჩი მქონდა რა. ფსიქოლოგმა თქვა, რომ ძალიან დიდი დაღი არის ბავშვებისთვის, როდესაც ინდივიდუალიზმს ვართმევთ. იმიტომ დიდი როგორ ერთნაირები ხარდე და როგორ გამოვიდეთ. ხო, თან ჩვენ DHM-ს უსტილობდა ერთნაირად გასვლა ერთ ადგილას დავდიოდით. იყო რაღაც განსხვავები, რაც შეიძლება გიოს მოწონდა, რაც მე მომწონდა, მაგრამ ისეთი განსაკუთრებული არაფერი. რაღაც მომენტში მქონდა და აი ჩემ შვილებს რო უყურებ და ხან და ეხა აღარ მეშლება, მაგრამ ყოფილი მომენტები რომ ვაკვირდები ეს რეჟისორი უნდა გან რომელი ხო ძალიან გვანან ეხა ფოტოები ვნახე მომენტები მქონდა ჩემ შულებს უყურებ და ვერ ვარ ჩვენ რომელია რა არ ვიცი რა სახელი დაუცა ტუპის ყوار და მესეგრე ვარ ხო რომ დაგვდეს ვაკვირდები მოდი დედაც ესეა ელენაც ესეა აი დედა არ არის მაგრამ ხა არის მომენტები დაუს პატარები რო იყვნენ ქუდები რო ეფარათ მაგრამ და სუბზე პატარები საერთოდ ერთი კურდგები მაგალითად კურდგები ერთი უყურებ აუს ვერ ხვდები რომელია ხა არ არის გასაკვირე ხა ლუკას თუ თქვენერები თანდახან ეგრე თქვენ რო ბავშვები ერთნაირები აგერიო და ანუ ცხოვრებაში არ მქონია რა მსგავს ეს სუ მიკვირდა რომ როგორ მეშ უცნაურია ხო თვითონ და ჩართული არის ხო? ჩვენთვისაც ცოლებისთვისაც ძალიან ცნობილია ეს ორწრხე და ერთნაირ შენი ქმარი და მეორე იგივე. ვაი, ჩვენ. მაგრამ დავარ სიყვარულია გას, მაგრამ არაფერი არ უდგას. დიახ. აა, გადაცემის პირველ ნაწილში ფსიქოლოგმა თქვა, რომ კონფლიქტი ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, რაღაც ეტაპზე შესაძლებელია, რომ თქვენ საერთოდ ვერ გაიგოთ ერთმანეთის, ცოტა დისტანცირება მოხდეს თქვენ შორის და მერე ისე მორიგდეთ. კონიეთ თუ არა კონფლიქტები რამე თემაზე მაინც და ცოტა ხანგრძლივი. თქვიაო თქვი. არა ჩხუბობდით ხოლმე ადრე მაგარ ტყუპებს შორის ჩხუბი ძალიან ისეთი თემაა. ჩვეულებრივი ხო? ანუ რაღაც შიდა კონკურენცია არის ყოველთვის ეჯიბრები. თან იცავ. თან გიყავს და შემო თან ვინმე არ ჩაერიოს თავარია თორე თქვა შორის ყველა მე უფრო მაგრავა. ყველაზე დიდი მინუსი მაგას რა იცი რა ვერც ერთი ვერ იმარჯვებს რა აი ამ კონკურენციაში და თუ რაღაც ჩხუბია თუ რაღაც ანუ ვერერები მაგრამ ვერ გერევა აი ეგ პონტია რა არც ერევი ხო ხდები ხა ვერერები ვერც გერევა აი რაღაც ეგ ვერცირავ შესაძლებელია მოერიო მაგრამ ვერცირავ იმიტომ რომ შეხარ როგორ არის აი ფილმებში რო არის და აი როგორ გითხრა რა რა მაგალითი მოვიყვანო რომ აი ტიპები რო აღმოაჩენენ კარატისტები და ერთი სენსეისგან ნასწავლი ჩხუბი როგ და აი ჩხუბობ და შენ რო უტყვი მაგ იცის როგორ უნდა და შენ იცის ის რო გიტა და სუფრეა ანუ ხო ვიცი რა რაღაც ზუსტად ის რა მეტერებს ავიც ეხა რას საქმეობ და რაღაც ხო რგი ფიქრიათ ერთობლივი რაღაცა ბიზნეს სისტემა იმიტომ რომ ეხა უფრო ისაა კი
რა ვიცი, ახლა კარებს დავიჯიროთ, მაგრამ. ხო, ნუ რეკლამა არა, ანუ. დავიჯიროთ კარგი. სფერო გითხარით, ერთად ვართ, რა ყველაფერს. ანუ აი მას ყველაფერს ერთად აგი. ხო, ეგ არის, ეგ უნდა მეთქვა. ეს არის ერთიანობა, ასე ვთქვათ. ან დიდი ის გაქვს რა, როცა ანუ ერთნაირად ფიქრობთ რა. არის მომენტები, რომ აი ვთქვათ შეიძლება რაღაც მომენტში მე ვთქვა, რომ და ვიღალე და ის ფსიქოლოგიურად რო ეცემი აქ დროს და შეგისვეს მამაბა შეიძლება ის აღმოაჩინო შენი ძმა რაღაცას ოთა ისა და აქედან შენ იმაშები რა და როცა შორს ხართ ერთმანეთის განთქვა სხვა სხვა ქალაქში ისმიათ მაშინ გზნობთ რამე კავშირს თუ ეს რაღაც ლამაზი სიტყვა ხო აი ვიზიტობა ჩქარა ჩამოსვლა ნახვა ეგინდება თუ როგორც ყველა დედმამიშვილს ოგენატება და გადაგეკიდეთ ეხა მაგრამ საინტერესოა მართლა გვაი და როგორი მომენტია ის ეხა მიჩაუვის ამბავე არა მიჩაული რო ხარ ადამიანი რაღაც აქმეა თუ რაც არის ერთად აკეთებს რაღაც მომენტში სიცარიელეს გრძნობ რა თქმა უნდა რა იმიტომ რომ აი სადმე წასვლაც რო იყოს თუ ზანმე მივდივართ ერთად დავდივართ რაღაცა და შენი შეხეულის ნაწილია უკვე ხო ანუ ძალიან დიდი ძალა არის რა ანუ ნებისმიერ სიტუაციაში ნებისმიერ გარემოში სადაც არ უნდა ჩავარდეთ ყოველთვის დომინანტები ვართ ჩვენ მიყვავს ყოველთვის რო ასე ვთქვათ პარადი იმიტომ რომ ორი ერთნაირად მოაზროვნე ტიპი ვართ ძალა რა გინდა ორი ერთის წინააღმდეგ გინდა მეტი ძალა რა ისე ჩემ მეგობრები ტყუპები ალბათ ყველაზე დიდი ტრაგედია მათთვის არის ის რომ მათ მოუწიათ დაშორება ერთი ცხოვრობს დიდ ბრიტანეთში ერთი საქართველოში ალბათ ეს თქვენთვის წარმოუდგენელია რომ აი რაღაცნაირად გეოგრაფიულად ასე დაშორდეთ ერთმანეთს. ასე დიდი ხანი ეგრე არ ყოფილიყართ. არ ყოფილიყართ არას. რაღაც პერიოდით კი სხვადასხვა ქვეყნებში წავსულოთ. არა, პატარა პერიოდით მე ვამბობ რომ უბრალოდ აი ხო. ალბათ ერთ თვეზე მეტი ეგეც ის არ ყოფილიყართ. ვერ გაგაჩავთ. ნუ არც ვიცით როგორია ეგ შეგზნება. ძართული იქნება, იმიტომ რომ ბავშვების შემთხვევაშიც ჩემი შვილები აი მაქსიმუმ 9:30 საათი ერთმანეთს გარეშე რო არიან, უკვე კითხულობენ რომ სად არის მეორე. ხო, აი ეს უკვე ეხლა 3-ის არიან, ხო, 3-ის არის. ხო, ანუ წარმოგიდგენ შენ. კი, ანუ ერთს თუ წაიყვან, მეორე დარბის და ეძებს სად არის. ლაქნას. აცვეთ ერთნაირად. კი. კი, სულ ერთნაირადაც ვიათ. ხო, აი ეგ წერო, კითხე კიდევ ასე გენეტიკის კუთხესაც უკითხე, ფსიქოლოგიითაც. ეს მეორე მომავალში მაგის გამო არის, რომ ერთნაირად გინდა ჩაცვა თუ შინაგანად. არა, მე კაიფობენ პროსტო. ერთობი არ ერთნაირები უზადია. ხო, ეს არის ის შემთხვევა, რომ აი ერთ დაესწრება მაიკა და უნდა გამოუცვალო, ხო? მეორესაც უნდა რომ ისეთი ეცვას. არო, ის არის წამყვანი ფაქტორია ერთნაირად ჩაცმულო, რომ ეს არ არის ფორტი და თქვა დედის გართობა. ეს არის მაინც როგორია? მე ამახსოვს პიაია. ბავშვების შემთხვევაში. აი მოვიდა და მე და მოგვიყვ ბავშვები რო ვიყავთ რა მოგვიტანა და რამის საჩუქრად ან ბებია ან ბიძა ან ვინმე ერთნაირი უნდა ყოფილიყო აუცილებლად ეს სათამაშო ან რაც იყო ერთნაირი თუ არ იქნებოდა დაჭამდით რა ანუ ხო რომ ეს ეგეთი მინდა რაღაც ეგ მომენტი ქონდა რა სუ და ეგ მომენტია რომ იმას რო უცული იმასაც უნდა მაგის ტყუპებზეც მასია რა აი პრობლემა არის კინდერს როცა ყიდულობ ორცალს არჩო არამოდის ეს არამოდის ეს არამოდის ეგრე და პრობლემა მანდ ეხა რა უნდა გაგიმართოს ერთნაირი ამოვიდეს წარმოიდგინე ეს პრობლემაა ხო გვახსნიან შოკოლადს ეს არ ჭუბობენ მე იმას ეს ის და იმას გამოსავალია უთხარით რომ აღარ არის აღარ შემოდის თქო რა არა დაინახავენ რა არის ეგრე ამ სათამაშოების ერთნაირია კი კი აი ყველა ამ ერთნაირს ითხოვენ ეგ ერთი მხრივ ადვილიც არის ხო არა, ძველი. ვერი. ძველი. ძველი. ორმაგი ხარ. ამერაშვებით, როდესაც ყველაზე რთული მშობლისთვის, რომ განსაკუთრებით ბავშვი პატარა როცა არის, როცა ერთი წილილს იწებს, აპრიორი ნიშნავს, რომ მეორეც იღვიძებს და ტირის. სადა გავიარეთ რა. გავლილია, ну 3 წელი უკვე დიდია. მაგრამ ხდება, ეხა ხდება, კაცო. ეხა ხდება ხოლმე, როგორ იცით, ერთი რო გაიღვიძებს, უნდა რომ მეორე გააღვიძოს და მინდის და აღვიძოს განზრახ. და აი ერთდროული ჭამა, ერთდროულად გამოცვლა, ერთდროულად ბანაობა. ეს არის ალბათ წარმოუდგენელი შრომა, რომელსაც ჩვენ ვერ გავიგებთ, ვისაც შეხება არ ხოლმე. აი ეს რუტინა როგორია მშობლებისთვის? Ну, ეხა უფრო გაგვიმარტივდა ბოლო პერიოდში, მაგრამ აი თავიდან პირველი წელიწადნახევარი რა, აი დანგრეული. კატასტროფა. აი ეხლაც რთულია რა, ანუ აი სადმე წაყვანას კი ხა ორი ერთნაირითა როგორი რაღაცა იცი რომ ცალცალკე რო არიან იშვიათად ანუ ძალიან დამჯერები არიან რა მაგრამ ერთად რო არიან უკვე აი ამრევებს ტორნადო ხო რა
აგულიანებენ ერთმანეთს. აი, უდიდესი გეგმირება. ჩვენი ამბავის და ბავშვები ხო საერთო და ოჯახში რო ვიყავი, ანუ სიუჟეტი რაც იყო, იქ არც ერთ კარადას შუშიანს აღარ აქვს შუშა. იქ სახლია რაღაცა სპეციალურად ისე დაალაგებული ნივთები არის მაქსიმალურად ზემოთატანილი თქვენ სახლშიც და თქვენ ბავშვობაშიც იგივე ხდებოდა სახლში. ანუ მშობლები ცდილობდნენ რომ ტრევადი ჭურჭელი ვთქვა თან რაღაცა ნივთები დამალული ყოფილიყო, შუშანაკლები ყოფილიყო თუ კარგი ბიჭები. ჩვენ როგორც გეოვნებენ ძალიან ისე თამჯერი ბავშვები. კარგი ბიჭები იყავით. ხო, ნუ ესე გვეუბნებიან. მე არ. ყოველს არ გეტყვიან, არ მგონია. ხო და ნებისმიერ ოჯახში სადაც ბავშვები რა თქმა უნდა რა რაღაცა არსებობს რაღაც და იმასაკნა რა თავი არიდო რაღაცა ო ეხა საბიბლიოთეკაში არივილის ეხა იმედი ციგნაკი ო შუშა რაღაც წვეტიანი საგანი ის არ უნდა დატო ეხა ნუ ჩვენ მაგის კუთხეებს სამგვალები ხო დავირვა მე დაკეტილი მქონდა და სკოჩი დაწეპებული რაღაც წვეტიანი აბსოლუტურად ყველაფერი ხო ყველაფერი შედაფული მქონდა ნადისხე მქონდა ნახევრის ზევით აწყობილი ერთხელ ეხო საერთოდ არ მიშდარი ხო ეგეც ასეში არ გადმოყირა მას მომინდონები და დაეღოთ კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მიყვარს. ანუ სასიამოვნო იყო თქვენთან ურთიერთობა. წარმატებით გისურვებთ.